გამარჯობა, მე ვარ მარიამ ქათამაძე 5 წლის. გამარჯობა, მე ვარ ლიზი ელოშვილი 6 წლის. გამარჯობა, მე ვარ მარიამ თოდრია 6 წლის. ჩვენ მეგობრები ვართ. ჩვენ ერთი საინტერესო ამბავი უნდა გიამბოთ. ეს ამბავი იცით რაზეა? საათზე. იმ საათზე შენ ოთახში რა წიკწიკებს? საათი კი ამბობ ჩარაჩქარაო, თორე ბავშვო ის დრო გაიპარაო. ჩვენი ზესუმზირა გაიშლება და ჩვენი სიმღერაც დაიწყება. მე უნდა უმღერო ეს სიმღერა დედიკოს, მამიკოს და ბებიას. ჩემი სიმღერა უნდა უმღერო დედიკოს, მამიკოს და ძამიკოს. მე ჩემ სიმღერას უმღერებ დედიკოს, მამიკოს, ძამიკოს და ჩემ დას. ტიკ-ტაკ, ტიკ-ტაკ.